Zero Nilisi Development-ის მიმდინარე პროექტზე მუშაობს ბუკნარში, რომელიც ახალ საკურორტო უბანს წარმოადგენს შავი ზღვის სანაპიროზე. პირველ ეტაპზე ჩვენი საინჟინრო გუნდის მხრიდან შესრულდა პროექტირება BIM ფორმატში და შესაბამისი 3D ვიზუალიზაცია. ხოლო ახლა აქტიურად მიმდინარეობს პროექტის სრული MEP სისტემების სამონტაჟო სამუშაოები. ჩვენი ინჟინერთა გუნდი მიზნად ისახავს პროექტის თითოეული ეტაპის მაღალი ხარისხით შესრულებას და დამკვეთისთვის ოპტიმალური და ეფექტიანი საინჟინრო გადაწყვეტილებების მიწოდებას. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია დოკუმენტაციის სიზუსტე და ტექნიკური ანგარიშსწორების სრულყოფილება, რაც შემდგომში უმარტივებს დამკვეთს როგორც ექსპლუატაციას, ასევე ტექნიკურ მომსახურებას. ყველა სამუშაო ეტაპი მიმდინარეობს წინასწარ შემუშავებული სამუშაო გრაფიკისა და ხარისხის კონტროლის მექანიზმების მკაცრი ზედამხედველობით. ამ პროექტში ჩვენი მიზანი არ არის მხოლოდ სისტემების მიწოდება, არამედ ინტეგრირებული, მდგრადი და ხანგრძლივ პერსპექტივაზე ორიენტირებული საინჟინრო გადაწყვეტილებების შექმნა, რომელიც პასუხობს თანამედროვე სამშენებლო და ინფრასტრუქტურული გამოწვევების მაღალ სტანდარტებს. პროექტის სრული ფართი შეადგენს 16 636 კვადრატულ მეტრს. სამუშაოები ხორციელდება ტექნიკური რეგლამენტის, ეროვნული სტანდარტებისა და უსაფრთხოების ნორმების სრული დაცვით.